წარმოიდგინეთ უნივერსიტეტი. მე ბევრს ვიჭორავებ. მე დავარღვევ სხვის უფლებებს. მე ვისწავლი და არავინ დამცინებს. მაკოცები და გავლამაზდები. მონსტრი ფართი დაიწყო! მოიცა ის ჩავთვა? 1 2 3 4 5 6 წავიდა ამას ექვს მაშინ. მე სალივანი ვარ. მონსტრის ატესტატი მაქვს. რა შვებ საათს ვპარავ ბიჭო? არა, ეპილაციას გიკეთებ. ხელზე? ტანზე. მე ისეთი საშიში ვარ, ხანდახან ჩემ თავსაც კი ვაშინებ. შენ ვინ უნდა შეაშინო, კვერცხო? ეს სასადილოა. ხარ მონსტრი, მიირთვი ოსრი და გემავლე. ერთი მონსტრი 101 დალმატინელს ჯობია. თუ გინდა ვინმე შეაშინო, კვერცხს არ უნდა გავდე. ამისი ადგილი აქ არ არის. შენ ეს გპი ხო არ გონია? ჩვენ აქციას ხო არ შემოვერთდებით? მე გამოვაცხვე. მთავარი დიპლომი არაა, მთავარია რისხვა. მე არტი ვარ, ახალი თაობის მონსტრი. დღიურები შემივცეთ რა. რა დღიური ღა დაობს? შიშის თამაშები ყველაზე საშიში შეჯიბრია. შენ ნამდვილად მოკვდები. წინასწარ გილოცავ. თუ წააგებ, უნივერსიტეტიდან გაგაგდებ. კაი. მაშ ასე წარმოგიდგენთ ჩემს საშიშ ბატალიონს. მე ჭუჭყიანი ფრჩხილები მაქვს. თუმცა ხო, ეგ არ არის საშიში. შეჯიბრების პირველი რაუნდი იწყება. ხომ არ ნერვიულობ გოგონებო? ვაიმე, ძალიან არ გაგვასწრო რა. წავიდა! მონსტრების უნივერსიტეტი ზამდეში. მე შინია არ გაფრინდებ, ფრთება გამოსხვა. მანდ არ შეხვიდე. აქედან გაგვრიცხავენ და გპ-ში მე არ გადავალ. ახლა სალივანი სამქულიანს ჩააგდებს. კომედი შოუს და ვანო შოუს გახმოვანებით. აუ, გამოცდაზე არ უნდა დავაგვიანო. 27 ივნისიდან საქართველოს კინოთეატრებში.